뭐라 소품을 다 დილით შვიცაძე გაიხსნა უბანი 13 კომისიის წევრის თანხლებით. ჩავატარეთ რეგისტრაცია კომისიის წევრების დამსწრე პიროვნებების, ვისაც უფლება ჰქონდა დასწრებოდა კენჭისყრას. წარმართეთ ყველა კენჭისყრის დასწრებამდე ჩასატარებელი პროცედურები ნორმალურ პირობებში. 8 საათზე მივიღეთ პირველი ამომრჩეველი და საკონტროლო პურცელის ჩაშვების შემდეგ პირველმა ამომრჩეველმა ჩაუშვა ხუთში ბიულეტინები. რაც შეეხება შენიშვნას იმის შესახებ, რომ მარკირების შესახებ იყო, აქ უბრალოდ გამორჩა ამომრჩეველს აი ეს მომენტი, რომ უნდა მიეღო მარკირება და ისე უნდა შემოსულიყო. გაესინჯა მარკირება და ისე უნდა შემოსულიყო.